დღეს ვანოს შოუში ნახავთ. აი ასე ჩამოჰკრა ქართული ოცნების თავზე ამერიკის მეგობარი აქტის უბედურების ზარმა. მამუკა მდინარაძე რომ მღეროდა ხოლმე, ხო იცით, მოვა მაისი, მოვა მაისი და და კონკრეტულად აი ამ მაისს გულისხმობდა. ალბათ. თან ეს სიმღერა ხო გახსოვთ როგორ მთავრდება და მე არ ვიცი რა მეშველება. როცა რუსეთმა ფართოდ გაგვიღო კარი, უნდა შევიდეთ, რომ ავირიდოთ შარი. გამსახურდია გვყავდა, ამხელა კაცი იყო. მერე შევარდნაძე იყო და ბეიკერთან თევზაობდა, სააკაშვილი იყო, ბუში ჩამოყავდა. ეხლა გვყავს ტიპი, რომელსაც შორიდან ხელი დაუქნიეს და ამაზე ზარზე იმიან ოცნებას. სალაროსთან რიგში ვდგავარ. ჩემ თავს ძალა დავატანე, აქციით და პრომოკოდით. ბევრი რაღაც გავატანო. გორის მერიამ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებისთვის დახმარება 100 ლარით გაზარდა. თუმცა მუნიციპალიტეტში ცოცხალი აღარავინ დარჩა. გორის მერს რო უთხრესო თურმე ცოცხალი არავინ აღარ დარჩაო, მერე უთხრავს, ემუჩო ცოცხალი თუ არავინ დარჩა, მოუმატეთ 500 ლარი. მთელი რაღაც გამოკვლევები და ექსპერტიზები ჩატარდა, რომ თბილისში რო შემოდიხარ, მაშინ დიდი აბრა იყო გაკრული რაღაც მოტელი ევრაზია და ეს შეურაცხყოფს თუ არა ეს ჩვენ ეროვნულ ღირსებას. ან დიდუბეში რომ მიდიხარ და აკუმულატორი მუთრულ რო იყიდება, შეიძლება თუ არა ამ აკუმულატორებით მანქანების ოპერირება. ჩვენია ეს ოხერი ცხოვრება. პარასკევს პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის წარმომდგენია PSP. გადაცემის სპონსორია ბაზარი, ქალაქი ქალაქში, სივრცე გართობისა და დასვენებისთვის.